აი ახლა კი მე ვიტყოდი რომ მაყურებელთა დაჟინებული თხოვნით თუ ვინ არის ეს ქალბატონი საიდან როგორ რანაირად ახლა ასე ვთქვათ ყველა კარს გავხსნით მოკლედ ქვეს წინაშია თელავის თეატრის მსახიობი და უკვე პაატაგულიაშვილის შოუს მსახიობიც ნონა ხუმარაშვილი ხედავ ხელცარიელი არ მოსულა. ჩემი ალბათ, ხო? მადლობა, მადლობა დიდი. აბა. საოცარი მსგავსება ცოტა შემეშინეთ ადგილი. აი. მე მინდა ყოველას უთხრა, რომ ესე იგი არაჩვეულებრივი ქალბატონი არსებობს, ნელიკო ბაჩიაშვილი, რომელმაც ეს დაამზადა და სხვათა შორის თუ კი ვინმე არის სურვილი, შესაძლებელია დამზადდეს. Да, ასე თქვა სერიულად გამოვა ეს თოჯინა. ჩვენიერია და კარგია და მადლობა ნელიკოს ასეთი საჩუქრისთვის და ჩემო მარო თუ ნონა აღარ ვიცი როგორ მოგმართო. იყოს ეს აქ, ა როგორია ბიჭებო? მაგარი. ხო იცი ხა ის რო ხარ რა, მაინც მოუსვენარი. ეხა პირველი რა ვიფიქრე, ნეტა ამაში რამდენი ჩავამეტი. ნორმალური ვარ ეხა. კარგი ჩემო ბატონო, აჰა, იყოს ეს. მაგარი ადამიანია. კარგია, ოღონდ გულწრფელად გეუბნებით, ცოტა შიშის გრძნობა დამეუფლა იმდანაც მსგავსება. ნონიკო, შეგეინაცვალოს ჩემი თავი, ესე იგი, Facebook-ზე იმდენი რამე შენ არ მოგერიდოს, შეგიძლია წვენი მიირთვა, შეგიძლია წყანი მიირთვა, ჩვენი სანი. მადლობა. აა ეს კი იცი ზეპირა, ჩინაური ხარ უკვე. აა იცი რა, რო ვადევნებდი თვალყურს ჩვენს სოციალურ ქსელს, ასე ვთქვათ, ყველგან არის ვაიმეო გაგვაგებინეთ, რომ ვინ არის ეს ადამიანი, რა კარგია მარო და აგერ ჩემო ბატონებო, მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ქალბატონი ნონა ხუმარაშვილი გახლავთ ძალიან სერიოზული ადამიანი. აა მოუწევს ახლა მაროს თამაში, თუმცა ვერ დამალავდა ჰაბიტუსით გავს მაროს ნამდვილად. და მე ასე ვთქვათ მოვინდომე რომ რაღაცნაირად იქნება მომხდარიყო ეს ჩვენი ტანდემი. აქვე გეტყვით რომ ნონას ახლა თვითონ მოერიდება ამის თქმა. თელავის თეატრში გახლავთ თეატრის წინ მისი ვარსკვლავი გაიხსნა, ჩემო ბატონო, რასაც გილოცავ. განსახურება ძალიან დიდი და ასევე ფენის დიდი სტალი. ვერიკო ანჯაფარიძის პრემია. აი დავჩერ უკან. და მე მინდა რომ წარმატება გისურვო სულ და ძალიან ძალიან მიყვარხარ რა ნამდვილად რა. ესე იგი გვარი ხუმარაშვილი განწყობას გვაძლევს იმისას რომ უნდა ვიხუმროთ, მაგრამ როგორც აღნიშნე ძალიან სერიოზულობითაც გამოირჩევი. თუმცა ერთი ნაკლი გაქვს. აბა. მინდა გითხრა რა. აბა. რეპეტიციებზე იგვიანებს სულ. აი საქთვისება, რასაც ვერ წართმე ვაქვს, რა და იმდენი ხელით რომ გმირი მოვიგონეთ სპექტაკლში, რომელიც იგვიანებს მუდმივად რეპეტიციაზე. კარგი, ნონა, მე რაღა ბევრი ვილაპარაკო, ნორმალური ხვით რომ გაგიცნეს მაყურებელმა. როგორ მოხდი თელავის თეატრში, საიდან დაიწყო შენი კარიერული შემოქმედება და რა ხდება შეცკენ, გითხარი. კარგი, მადლობთ, აი სანამ საუბარს დავიწყებდე ამ თემას გავაგრძელებ, რომ არ მქონია საშუალება, რომ მე მადლობა გადამეხადა პირადად შენთვის იმისთვის, რაც გააკეთე, როგორც მსახიობისთვის და არა მარტო ჩემთვის, სხვების თავის ამბავში იტყვიან ალბათ. იმ ვარსკვლავისთვის, იმ პრემიისთვის ძალიან ბევრი ირბინე, ჩემო პაატა და ძალიან დიდი ლაპარაკე, ჩემზე მე ვლაპარაკობ. ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. შენ გეკუთვნით ყველაფერი. ამისთვის მადლობა. მადლობას. ახლა რა შეეხება ამ ჩემ კარიერულ ამ ამბავს? არა, არა ვნერვიულობ. ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო ეს ყველაფერი და აი აქ ეს ჩემი მარო ქიზიყური კილოკავით ლაპარაკობს და ჩემი მსახიობური ამბავით ბავშვობიდანვე.
აქედან დაიწყო. ჩვენ თვითონ მშავლები ვართ. მაგრამ იქ რო ავდიოდით, მეგობრობა, ნათესაობა ეს ძალიან ბევრი ქონდა და ზოთ საიდან? დედოფლის წყაროს რაიონიდან და ესენი ესო ჩარჩენილი იყო, ჩარჩენი ისე რომ ისინი ჩვენგან განსხვავებით საუბრობდნენ და რაღაცა და აბა როგორც ეს სქიზიყური მასი, აი ეს მიმბაძველობის ის იქიდან დაიწყო და დაიწყო. ზანი ესეთი ფრინავი ფრაზა დაამკვიდრე რა, დედა ბულზრიანა, ნუ არ ვიცი, არც გამიგია, წელი ცხოვრება კახელს თამაშობ. არა, ავიდო. და ეს ესე დაიწყო და მე მოხვდი ძალიან დიდი ხნის წინ თელავის თეატრში, შენ მასი ძალიან გუნი აი მაგხელა. სამხელა რო ვიყავ. ხო იცი მე ბავშვობაში ესეთი ვიყავ. გულიაშვილი მქონდა. მაგხელა ვიტირო იყავი და ხო, რაც შეეხება მაგ ნაკლს, ეგ ნამდვილად მაქვს და აი აქვე ვიტყვი ახლა აი დიდი დიდი აუდიტორიის წინაშე რომ ის რო სულ ვიგვიანებ და ის რო არაფერი არ არის თითქოს ეს ჩემთვის არის. პაატა, მინდა გითხრა, რა არის? სულ ნერვიულო. უზე დავიანებას ამ ნერვიულო. მე მაგას ვერ მივეჩვიე. მივეჩვიე დავიანებას, მაგრამ სგული იმ წუთში რომ მე პულსი გამიზომონ, წნევა გამიზომონ, ყველა ძალიან კარგად შეხება. ისე რა საინტერესოა? გძინავს თუ რატო არ გავა? არა, არა. უყურებსაც, რომელია ხო ჯერ ნახევარი? ფარბი არაფერს არ მაკეთ. რომელი ხო უკლიატოთები? რომელი? ვაი, ხუთი უკლიატა გავრბივარ. ხან მანქანით, ხან ტაქსით, ხან ტაქს ვაბრალებ, ხან იმას, ხან იმას. მაგრამ ნახევარზე რომ გამოხვიდე ხო? არაფერი მშვიდად ადამიანურად მივარ, დავილაპარაკებ და ხა შევრბივარ პირდაპირ რეპეტიციაზე და მე სულ არის საყვედურები. სულ არის საყვედურები. ხო, მაგრამ შენ ის მაგრამ ნერვიულო ადამიანი ხარ, რომ ძალიან მე მინდა აქვე თქვა, რომ ნონა სხვათაშორის დედაჩემთან ერთად ძალიან დიდი ამაგი აქვს ბავშვებთან, რომელსაც ასე ვთქვათ თეატრალურ სამსახიობო ასე ვთქვათ მონაცემები ვისაც აქვს, ამზადებენ რაღაცა სპექტაკლებს დგავენ და კახეთში ძალიან მნიშვნელოვანია მათი როლი. ხელავში, კი, კი. და განსაკუთრებით ბოლოზარის ბავშვებში. კი. როგორც მსახიობისთვის რა შეიძლება კახელები როგორ გამოეხმაურენ ამ ბავშვს? ძალიან. რამე ისეთი ხوار შეგემთ? ახლა შემთხვევით ძალიან ბევრი რო ის უკვე შეიცვალა სახელი. მარო. აი იმან თქვა ვინც არის ცოდა სახელი ნონა რო იყო მარო მე რე გადალაპარაკე სადღაც სადღაც მაღაზიაში ან სადღაც იმაში ის ხო თქვენ ხო ხო კი კი ეს თელავში არა აი უკვე რო გასვლითი მქონდა ეხლა ოზურგეთში ხო ვიყავი მაგრამ მაგ თემასაც შეიძლება შევეხო რამოდენიმე დღის წინ ოზურგეთის ფესტივალში მივიღეთ მონაწილეობა და მოკლედ ჩვენ იქიდან პრიზისა და ჯილდოს გარეშე არასოდეს არ მოვდივართ და ავიღეთ დებიუტისთვის რეჟისორისთვის პაატას. ბიო, შენ გახსოვს შარშან ამ ფესტივალიდან თელავის თეატრმა წამოიღო გრან-პრი და ძალიან იშვიათობაა ხოლმე, როცა ასე ვთქვათ, პრემიის გარეშე არ დავრჩით წელსაც და ძალიან იშვიათობაა და შენც გილოცავ. მეც გილოცავ და ულოცავ თელავის თეატრს აბსოლუტურად ყველას, ვინც იღებდა მონაწილეობას და ვინც არ იღებდა. ეს იყო 2-3 ღამის გათენებული ღამის შედეგი. აი რაღაცა სასწაულად ჩამოვიდა. რაღაც ბევრი დატოვა. მაროში მაინც ხანაირად გიყურე და ჩუმად რეპეტიცია ქვია სპექტაკლს და თუ კი სადმე შეხვდებით ამ სპექტაკლს, აუცილებლად ნახეთ, იმიტომ რომ მართლა კარგი რამეები გააკეთა და იქ საუცხო სახე შექმნა ერთმა ჩვენმა მსახიობმა ეთერმა რაღაცა სასწაულად იმუშავა. ნონა, იცი რა მინდა გითხრა? ეხლა არ ვიცი, არც მე რა გამოვა, მაგრამ ეხლა მე მინდა რომ ეს გარდასახვის მომენტი მაყურებელმა ნახოს. ეხლა ხო ჩეულებრივი მელაპარაკი. უცებ შეიძლება როგორც მარო მოყვეს თავისი ტერმინოლოგიით რამე პატარა ისტორია და მე ისევ გადმოსხავფერდით და რაღაცა სერიოზულით დავამთავროთ. აი გამოცდასავით რო ჩავატარეთ რა. შეძლებს? აი, სადაც ხდება ეს სიტუაცია ხოლმე, რაღაცას იხსენებს ჩემი კოლეგები უფროსები განსაკუთრებით. უნდა მოყვე ამბავი გასვლით სპექტაკლზე, რაც შეიძლება რეგიონებში რომ გადიოდნენ. ოღონდ მე იქ არ ყოფილვარ, მაგრამ აი ხო. არ არის საჭირო იქ ყოფნა და მონაწილეობა ისეთი ისტორია შეემთხვა. როგორც მარ იბატონო. ეს თელავის თეატრი ხო აქეთ იქეთ დადიოდა პაატა რა. სპექტაკლები ჰქონდათ ხოლმე გენათვალე, ხანიკა ჰქონდათ, ხანიკა ჰქონდათ, ხანიკა ჰქონდათ და ეხლა განა მახსოვს ხარა რომელი იმაში იყვნენ, სოფელში იყვნენ გასულები და ეხლა მისულა რაღაცა დიდი ავტობუსით, სევას ავტობუსი გემახსოვრება ანა არა და
ხო და ის რა ქვია, იქ შესულან საგრიმიუროში იცვლიან რაღაცა და ფანჯარაში გაუხედიათ და რაღაცა კედელი ყოფილა, რა ვიცი, ისა იქნებოდა და იქ აწერია რომ თელავის თეატრის ქალებს გინება ყოფილა. რა, ეხლა აბა რაღაც მინდა, ეხლა ყველასთვის გასაგები არის და ხო. თელავის თეატრის მსახიობ ქალებსო და იქ დედა ნინა იყო ერთი, ისაც გემახსოვრება და ისა რა ქვია, თურმე წაუკითხი ამ ქალსა. იჰე, ტექნიკურმა პერსონალმა რა გადავაშავეთო, რომ მარტო მსახიობ ქალებს. მარტო მსახიობებს. მარტო მსახიობ ტექნიკურმა რა გადავაშავე. ოქრო ხარ, ოქრო. ეხა გვერდიდან რო გიყურებ, აბსოლუტურად სწორამია. მოკლედ. ჩემო ძირფასებო, ეს გახლავთ ნონა ხუმარაშვილი. გაგაცანით, აწი ამ ამპლუაში არ ვიცი რამდენად იქნება. მაროსთან და მაროს გმირს ნამდვილად ითამაშებს. და მე ხა მინდა ნონა შენ რა ლექსიც გინდა შენებურად. სერიოზულად რომ დავამთავროთ ეს შენი ბლოკი, ჩემო კარგო. მოკლედ ეს გახდათ ნონა ხუმარაშვილი თელავის თეატრის მსახიობი, ჩემი ძვირფასი მარო. მარო, აი მთელი საქართველო შენ გიყურებს. აბაჰე. სტრიქონი მამულის ბილიკზე გარბის. ვაიმე. არ გახვეს გაკვალობ კვალს. რისთვის შევაწუხებ რობი ჰუდს? კარგ ბიჭს მე ჩემი კაი ყმა არსენა მყავს. დიდი სიყვარულის დამადეთ ხარკი, ყველა სიმძიმისთვის ქედუხრელ ხარს, რა ისთვის მოვიხმო ჟანადარკი? მე ჩემი მაიეწყნეთელი მყავს, მსოფლიო ტაძარში ჩემს სანთლებს ვანთებ, ჩემი ცისნათელი რომ აკრავს გარს და თუ კი ნამდვილად დიდია დანტე, მე ჩემი უკვდავი რუსთველი მყავს, მის სიტყვას სამყაროს, სინათლის დამტევს, თვით მარადისობა დაუხრის თავს. მე ვანის ქვაბების სიმაღლე დამდევს, მე ბექა ოპიზრის ჩუქურთმა მრთავს, მსოფლიო ტაძარში ჩემს სანთლებს ვანთებ. ბრავო.